გამარჯობა, ანა გამარჯობა სანდო, კარგად ფერო გიხართ. კარგად. მომენატრეთ ხან და ხან ფიქრობ რომ კარგია კვირაში ერთი დღე როარ, იმიტომ რომ ვასწრებ რომ მომენატროთ. აი ყოველ დღე რო ვიყო, აღარ ვიცი მომენატრები თუ არა. ახო, მე და სანდრო ვერ ვიცით ერთმანეთს. ყოველ შემთხვევაში მიხარია თქვენთან ყოფნა, მივესალმები მაყურებელს და პირდაპირ შეკითხვით გადმოვალ თქვენთან, აი ცხოვრებაში მარცხი თუ განგიცდიათ და თუ კი რა ტიპის გამოცდილება იყო ეს თქვენთვის? რა თქმა უნდა, როგორც ყველა, როგორც ყველა ადამიანს რაიმე მაგალითი თუ მოიყოლება. იცი რა, ნუ როგორც პირად ცხოვრებაში კარიერულად რაღაცა, ნუ ყველა ეტაპზე ცხოვრების რაღაცა მარცხი გარდაუვალი არის და მარცხი არის ის რაღაცა, რისგანაც სწავლობ, ხო ყველაფერს, იმიტომ რომ თუ არ გიცდია, ან თუ არ დამარცხებულ ხარ რაღაცაში, ესე იგი რაღაც არც გიცდია. ხომ ყველაფერში გამარჯვებული ფიზიკურად ვერ იქნება, რაც უნდა ცადო და რაც უნდა დაიწყო ყველაფერი ახლიდან. იცი რა, კარიერა ახსენა სანდრომ და კარიერაში მეც მახსენდება, მახსოვს ერთხელ აი რადგან ჩამრჩა და დამამახსოვრდა, ალბათ სხვა მარცხიც მქონია, სხვა მარცხები, მაგრამ ეს მახსოვს, ძალიან მინდოდა გარკვეულ პოზიციაზე ავიყვანე სამსახურში, კონკრეტულ კომპანიაში, არ დავასახელებ დეტალებს, მაგრამ ინგლისურის ცოდნა უნდოდათ მაღალ დონეზე, იმ დროს არ ვიცოდი, შესაბამისად არ ამიყვანე ეს ამის გამო. ვერ გაიმარჯვე კონკურსში. კი ბატონო, და ძალიან გაბრაზებული საკუთარ თავზე შეურაცხყოფილი ვიყავი და დავიწყე მეორე კვირიდან რომ ინგლისურზე სიარული წელიწად ნახევარი ვიარე, მახსოვს ისე ვიარე რომ სახლში დიდი ვიყავი თან ალბათ 26-27 წლის, დავალებებს მაძლევდა ჩემი არაჩვეულებრივი ლალი მასწავლებელი და საზეპიროდან ტექსტთან ახლოს სწავლობდი ტექსტებს, ხმამაღლა ესე დედა სახლში დავდიოდი და ინგლისურად ყვებოდი ტექსტებს. ძალიან მაგალი. ხო, ანუ შენ მარცხმა, ეგრეთ წოდებულმა მარცხმა, მოგცა ესა მოტივაცია იმისათვის, რომ რაღაცა ის გაგეუმჯობესებინა, რაც დაგაკლდა იმ კონკრეტულ ძალიან მნიშვნელოვანი მაგალითია და ზუსტად ამ მაგალითზე ეხა მე რო არ მითხრათ, რომ თეორიაშიო ყველაფერი კარგად ვიცითო, მაგრამ პრაქტიკაში ვერ ვაკეთებთო, ამის გამო მე მოგიტანე აი პატარა რაღაც ესეთი ნაბიჯებად გათვლილი აი მარცხის შემდგომი პერიოდი და რა ეტაპებისგან შედგება ეს მარცხი, რა ეტაპებს გადის ადამიანის ფსიქიკა, პირობითად არის დაყოფილი ეს ეტაპები და რა უნდა გავაკეთოთ სხვადასხვა ეტაპზე საიმისოთ, რომ აი ეს მარცხი გამოცდილებაში გადავიტანოთ და გავიუმჯობესოთ, როგორც შენ ინგლისური გავიუმჯობესე აი ამ მარცხის პირობებში. მომდე ვერ გავიუმჯობესე, კიდე უკეთეს. კიდე და გარმითარების გზაზე არის. კიდევ ერთი მარცხი რო კიდე. არა, არა. სადმე შეიტანე ხო? მარცხის garaშე ვიზა. კი ბატონო, აი პირველი ეტაპია შენც ახსენე, ანა მარცხი როცა იქნება ჩვენ ცხოვრებაში და გარდაუვალია სანდრო შენი არ იყოს, მართლა მარცხი ჩვენი თამდევია, ხო? სამსახურში არ ვიყავი, გეგმა ვერ შევასრულე, რაღაცა ისე ვერ ვთქვი, ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ყოველ დღე ხდება ეს დიდი თუ პატარა მარცხები. პირველი ეტაპი არის ემოციური შოკი, ხო? აუცილებლად არის, რაც არ უნდა მარცხი იყოს, ახლა თუნდაც ჩვენი ფეხბურთი რო ავიღოთ, აი როგორი ახლა წავაგეთ და ფაქტია რომ მარცხი იყო, მაგრამ ეს მარცხი იმდენად მაგარი თამაში უძღოდა ამას წინ, ეს მარცხათაც კი არ აღიქვება, მაგრამ ფაქტი ფაქტად რჩება რომ ემოციურ შოკს მაინც ვერ ავდივართ, ხო? ეს ემოციური შოკი შეიძლება იყოს შენ შემთხვევაში ბრაზი ახსენე. კი, რა თქვი, შეიძლება ცოტათი დემოტივირებული იყო რაღაც პერიოდში, ცოტა თავი დამარცხებულად იგრძნო, ცოტა დაწეული გაქვს გუნება განწყობილება. ამ ეტაპზე ყველაზე მნიშვნელოვანი არის რომ შენ თავს მიცე უფლება იგრძნო ის, რასაც გრძნობ. და შენი გრძნობები არ უგულებო, ყოფ სადაც ხარჩის ქვეშ არ დამალოთ, აროზე არ შემოდო, არ დაბლოკო შენი გრძნობები. ანუ იგრძენი, რასაც გრძნობ. აი ეს წინადადება უნდა. თავთან ვაღიარო, რომ მე ვარ გაბრაზებული, შეურაცხყოფილი ამ გეტირება, იტირე. იყვირე. ანუ ნახეთ, აი ამ ეტაპზე თუ შენ შეეცდები, რომ დაბლოკო შენი ბრაზი, დაბლოკო შენი უარყოფითი ემოცია, გეტირება, მაგრამ არ ვიტირებ ახლა. ამ დროს ორგანიზმს აყენებს სტრესის პირობებში კორტიზოლი უფრო მეტი გამოიყოფა, ეს არის სტრესის ჰორმონი და სტრესი გემატება. ამიტომ მოვდუნდეთ და მივცეთ საშუალება ცოტა ხნის პერიოდში, ხა ვიყოთ ისე როგორც ვართ, ვიგრძნოთ ის, რასაც ვგრძნობთ. და ვიცი რაკლი რაზე ფიქრობდი ხა თან, ცხოვრება ისე არის რა, ანუ შეიძლება ერთ დღეს დამარცხდე, მაგრამ არ ნიშნავს იმას, რომ ხვა გაიმარჯვებ. შეიძლება ხვალას დამარცხდე და ზეგაც დამარცხდე და რაღაც ეს პერიოდი იყოს ისე მიწყობილი, რომ ხშირად იწვნიო მარცხი და ხშირად იწვნიო იმედგაცრუება და აი მე ამ როგორ უნდა იპოვო საკუთარ თავში იმის ძალა, იმის მოტივაცია, რომ აი მომდევნო ნაბიჯი კვლავ გადადგა და საერთოდ არ გაეშვა იმ რაღაცას,
Ասկու առալակո, ոյլա պջեմոդանի, աչալուկուս աչյութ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 յ Մերը հետապի ուկ է, այի ակ, արիս իսրով դայից խոմնա վենտիլացիա, իրոգործ դավից խսավուբարիրով, գետ իրե բա իտ իրե, խտունավովագին դա իրը, իղտուն է, մեգոբարս միադեք եծուց ունետ, ունի Համովիղ ենոտ խոյլ ասաշվալ է, հացարիս չու ես գարշեմ ու էկոլոգիուր պարգլեպ շիրով չվենի այմ գծնովիս հացմովիտ աբրազիք է վենտիլացիա մովաղթինով դավիցալոտ այի ամովիտ իրոտ որդքլի գամով ուշվատխո, ուվիսար գեմ լոտ ծուտա ծոտախանի մեգոբրիթի, մոջախիս ծայորիթի, արա ուշավս, այս մողտեպա, դարոց զատ ամթար դեպա այս գծնոբեպիս վենտիլացիա, այկ դա սույց էրտելի, այամ գատուլի, ամասաց Դա աղարունդա գայիխետո ուկան, արսուզը պիքրի, սինանուլի, հատ ոդամ է մարդա մեմ այնց դամ այնց ես, մե առավարկ արգի, այսեգի մե առունդավ ծադոս, այրդոթի միտոր առազդոս արգամումդիս, այ էս պերիոտ շի դասույաս շենի ծեցխլի վենտիլիլ է բուլիա, դա աղար դուղս շենչի ես բրազիտ է մոտիվացիան, դա ասեշեմ անալիսի։ Անալիսի, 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 Արամ էտ ունա շերծուալոտ պորմա դա ռաշիմչ իրտեպա գավում ջոբեսը։ Մագալիտա ճանշամ թրովաշի ես շերելով ոպելիկոս սիա գավի ում ջոբեսո ինգլիսուրի, ասեր ծարտավուրիտ պուրծալ զէ չամովց էրդի, գրամատիկ ուլի ունարևիս գավում ջոբես է, պոնետիկիս գավում ջոբես է, պրոնանս արմոտքմիս գավում ջոբես է, անունախեր, շեցտոմաս իար ռաշեցնոմ է բիտա ուշի, դարատ ովեր մի վաղցի է միզանց, դարատ ոգանվիցադ Այամ անալիզիս չեմ դեմ կուկ այդ գեպա էտապիր, ոտոսատ չեն ուկ է ես ոտկատ գինդա իսեղ իմ միզանս միաղծիոխոմ, ագայլտատ չեն չամ տխոշի ինգլիսուրի, ոսվաշեմ տխոշի ունդարուկ իդե ծադոսի մուականսիաս, բրունդեպի շենց միզանդա։ Ես միզանի շել էվա սխայի խոսմարը շեն ու բրունդեպի պորմաս։ Դակ իաղար պիքրոպրով, ուկա դիստանցիրեմուլի խար մարցխիս գան, ամետավուզ է, մարցխի առավար մե, դա չու են առավարդ մարդլա մարցխի, բատ միղև է, կա անալիս է, առած չենտքույ, դե գիտավ էրդի համրով, իրքն է բասե ջոբ դար, սխանա իրադրոմ մոմխդարի խոտ չայմ թույս ուարեսատ այմ ամպարոտնարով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 
ყოველთვის ეს თუ გაგვახსენდება, უბრალოდ ხანდახან ეს ყველაფერი ჩვენი ცოდნები არ გვახსენდება, როცა აი დასკვნულები ვარ და მარცხს განვიცდით და ეს თუ გაგვახსენდება, რომ სამყარო უკეთესი რაღაცისთვის მამზადებს და ამაცილა რაღაცას, თუნდაც იმ სამსახურში მიიღება, სადაც მე ინგლისურის არ ცოდნის გამო ისეთი სტრესი დამემართებოდა, რომ შეიძლება წამოსულიყავი ჩემინებით ან ვიღაცას ბოლო-ბოლო გამოვეში იმ სამსახურიდან, ხო? ეს ძალიან დაგვეხმარება, რა თქმა უნდა. ფეხბურთს რომ დავუბრუნდეთ, ფეხბურთთან დაკავშირებით მინდა კიდევ ერთი კომენტარი გავაკეთო. ეს მარცხი იყო
საოცარი მოტივაცია, იმედი, ქუჩაში რომ გამოვედი, მთელი ქალაქი ისევ სიგნალებით დადიოდა, დროშებს აფრიალებდნენ. ჯერ ერთი ის, რომ გჯერა, რომ რაღაცას თუ მოვინდა, რომ ჩვენ ამას შევძლებთ და ეს არ ეხება მხოლოდ ფეხბურთს, ეს ქონდა პირადი განცდაც კი, ნების არ ვიცი, ჩემ საქმეში, რომ რაღაც თუ წარმოვიდგინე, ერთ კვარას ბიჭების პატარაობის ფოტოები რომ იყო და რონალდო და რა ნაცვლად ჩანდა ხო, რომ ცნებები სრულდება. ბოშიო თავისი ფოტოები გააკეთა და ყველა საუკეთესო რაულის შესაძლებლობა შვიდი წელიწადში. იცი რა, თან ამ პროცესს უძღოდა მართლა აუარებელი რაოდენობის მარცხი, ვიდრე აქამდე მოვიდოდით. წლების განმავლობაში, აი ფრაზა ალბათ გემახსოვრებათ, აი რაღაცა შედარებას რო ვაკეთებით ხოლმე, არ არის აუს, ვამბობთ ხოლმე, რომ უფ, ეგ დაახლოებით იგივე არ, აი საქართველოს მოუგოს ესპანეთს, მოუგოს პორტუგალიას და ეს იყო რომ მოვიგეთ მაშინაც არ ვიძერო, დაუჯერებელია. ეს იყო გზა, რომელიც გავიტო, რომ იყო ძალიან პერი მარცხი იყო, რავი, რამდენი თამაში იყო, რავი. რვა თამაში იყო თუ არ ვცდები, როცა არც მოგვიგია საერთოდ 10 წლის წინ დაახლოებით. მარცხი მარცხზე მოდიოდა, გაწმილებულები იყვნენ ფეხბურთელები, გაწმილებულები იყვნენ გულშემატკივრები და სადღაც დამთავრდა ეს, რომ ვიღაცამ დაამთავრა და გაწყვიტა ჯაჭვი. იმიტომ რომ ვიღაცა ვინც მივიდა მე ნაკრებში, ხო, ფეხბურთელი იქნებოდა ეს თუ მწვრთნელი, მას არ უთქვამს რომ არა აქვს რა აზრი აქვს მაინც წავაგებ. არა, ნუ გადაწყვიტა რომ ოდესღაც უნდა დამთავრებულიყო და აი ეს ადამიანები არიან ახლა ის ვინც დაამთავრეს და მე მგონია რომ იდეალურად ჯდება ამ კონტექსტში მარცხთან მიმართ თებით, იმიტომ რომ მე ხა ესპანეთთან მარცხს მარცხად არ მიმიჩნევ წაგებათ, იმიტომ რომ წაგება იყო ის და წარუმატებლობა, რა მთელი ამ რა ვიცი 30 წლის განმავლობაში ჩვენი ქვეყნის დამოუკიდებლობის განმავლობაში და უფრო მეტი ხნის დროს ხდებოდა და ეს არის რაღაც საბოლოო შედეგი. ხო და ძალიან კარგი. ფეხბურთს მაგალითზე მოკლედ თვალნათლივ ჩანს, როგორ შეიძლება მომავლის მოტივაციას. აი ფეხბურთის შემთხვევაში ყოველთვის უნდა გვახსოვდეს ეს, რომ სეზონი ანუ შემოდგომა თავდება ზამთარი მოდი, ზამთარი თავდება გაზაფხული, აი ასე არის ცხოვრებაში. აუ ერთი სეზონი არნიშნავს იმას, რომ სულ ასე დამთავრდება და სულ თოვლი იქნება და სულ წვიმა იქნება. რა ყოველთვის უნდა გვახსოვდეს, რომ ეს მარცხი, მე მარცხი არა ვარ. აი ჩვენი თავი უნდა დავადის. მარცხი არის უბრალოდ მოვლენა, რაღაცა მიზეზების გამო შენზე დამოკიდებული, შენგან დამოუკიდებელი მიზეზების გამო მოხდა. მე არა ვარ მარცხი და მარცხი არ ნიშნავს იმას, რომ მე ცუდი ვარ. და ჩვენი ფეხბურთელები დარწმუნებული ვარ, რომ აი ამ ტვინწყობით არიან მომართული, იმიტომ რომ ჩვენც გადაგვაწყვეტს. ხო, აი და კიდე აი ერთს დავამატებ ფეხბურთზე, ხა შეიძლება აი მარცხის თემას პირდაპირ არ ეს თახდაგება, მაგრამ აი რამ ხელა ეროვნული მნიშვნელობის პროცესის მომწრე გავხდით ხა ჩვენ მეგობრებო. აი მე რო გამოვდივარ მაგალითად უკვე ქუჩაში, შეიძლება მეჩვენება რომ გონია რომ სხვანაირად არის ხალხი უკვე განწყობილი რა. აი იმათმა თუ შეძლეს და გავიდნენ და ესეთი მეც ხო ჩაულებრივი ადამიანი, ჩემი მეზობელი, ჩემი შვილი, ჩემი თავის მიზანსაც ხო უფრო მოტივირებული შეხდება. ქვეყნის დონეზე საერთო პოპულაციაზე ამას აქვს, აი ძალიან მაგარი გავლენა და მადლობა ბიჭებს კიდევ ერთხელ ამისთვის და ვისურვებდი, რომ აი ეს ფონად დიდხანს გავყვეს, იქამდე სანამ კიდე ახალი ჩემპიონატი იქნება და კიდევ ესეთი მომსწრე გავხდებით იმისა, რომ აი ჩვენში შემოღრიან აი ესე უხვად აი ამ მოტივაციას, რაც ახლა გასულაფერი. მე ჩემ თავზე ბოდიში სანდრო, აი არ მოგაწყვეტ, უფრო მოტივირებული ვარ აი ამ ფეხბურთის. მეც მაგას ვამბობ. უფრო ვარ შემართებული, უფრო ვარ როგორც გახარებული, მოტივირებული და აი ეს ჭირდება. ჩემ ტვინში არ ვიცი, ჩემ პირად კარიერაში, რასაც მანამდე არ ვუშვებდი, ახლა დავუშვი. ხო, ხო, აი ძალიან მაგარი. რა შეიძლება ჩემი შრომა. მიმრავლოს ასეთი მომენტები და ასეთი ესეთი უშრეტი, აი როგორ არის, რა, აი წყარო არის და მიდი და დალიე რა. აი მოტივაციის წყარო. ამინ, ირაკლი, ამინ. აი წყარო არ გამშალიყოს არა და აი რა კადრებსაც ახლა ჩვენ ხედავთ, რა კადრებს ხედავთ, აი გახარებული გულშემატკივარი. ეს ამდიმის კადრებია, როდესაც ჩვენ ბიჭებს დაახვდნენ აეროპორტში. ხო, ეს არის ტვინის ზეიმი, ეს არის ბედნიერება, სიხარული, რომელიც აი რაღაცა პერიოდულად აი სულ უნდა მოგვეფინოს ჩვენ და ხო, თქვენ ფსიქოლოგიური კოუჩები რომ ამბობთ, სიხარულიც, ესეც სიხარულიც ხო სტრესულია. ისეთი თაღლილი ვარ ორი დღე ენერგიისგან დაცლილი. ეს არის პოზიტიური სტრესი, რომელიც იდეაში შეიძლება იგივე გავლენას ახდენს ორგანიზმის დონეზე, მაგრამ ძალიან დიდი სხვაობაა. მაგ პოზიტიურ სტრესში შედი ზათხარო კიდე გაფრინდე და ეს მიუხედავად. ირაკლი, ძალიან დიდი მადლობა, მართლა არაჩვეულებრივი მაგალითები იყო და რა ვიცი, ცოცხალი მაგალითებიც გვაქვს და ეს არის ის, რაც შეგვაძლებინებს, რომ კი, კი, კიდე წინ მომავალია, კიდე ნებისმიერ სფეროში ნებისმიერ გამოგადაგება. შეუძლებელი არაფერი არ არის.